საღამომშვიდობისა პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივი პოლიტიკური თოქ-შოუ თემა მე ნანა რობაკიძე ვარ ჩვენი გადაცემის სტუმრები მინდა წარმოგიდგინოთ ციცი ჯინჯიხაძე რომელმაც თქვა პირველ რიგში რომ მე ვარ მოქალაქე და რა თქმა უნდა ციცის ვიცნობთ როგორც ჟურნალისტი და ასევე საჯარო ბიბლიოთეკის PR მენეჯერი შაკო ჯინჯარაძე არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო ინიციატივის მხარდაჭერის ცენტრის ხელმძღვანელი და ირაკლი თევზაძე სამეცნიერო ინტელექტუალური კლუბის თაობათა დიალოგი გამგეობის უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის ჩვენ არაერთი გადაცემა მეუძღვენით ძალადობის თემატიკას და ვიცით რომ აი ორი დღე არ არის გასული ფაქტობრივად ერთი დღეა გასული რაც სახალხო დამცველმა წარადგინა ანგარიში ძალადობის თემასთან მიმართებაში ჩვენ გქონდა გადაცემები როგორც კანონის კუთხით თუ რას ითვალისწინებს კანონი არასრულწყოვნების მიერ ჩადენილი დანაშაულის შემთხვევაში რამდენად ლიბერალურია ეს კანონი, ყველამ გამოთქვა თავიანთი პოზიცია, სხვადასხვა უკაცრავად სფეროს წარმომადგენლებმა და ბუნებრივია ამ თემაზე მსჯელობა უნდა გაგრძელდეს. მთავარ არგუმენტად ადამიანების ერთმანეთთან დაახლოებისა და ჭეშმარიტების დასადგენად კვლევა მაჩვენა რომ ეს არის დიალოგი. კვლევაში მე რავს გულისხმობ, ეს არის გამოკითხვა საზოგადოების, ისინი აღნიშნავენ, რომ დიალოგის გზით არის მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელი დაითრგუნოს სწორედ ის დანაშაული, რასაც ძალადობა ქვია, აღმოიფხვრას და მოინახოს უფრო სწორად გზები, რომელიც ხელს შეუწყობს აი ამ ძალიან მტკივნეული და ძალიან საზარელი დანაშაულის აღმოფხვრას. საინტერესოა რას ფიქრობენ ახალგაზრდები, მით უმეტეს არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, რას ფიქრობს ქალბატონი ციცი. მე ძალიან მინდა დავიწყოთ იქედან, თუ რამდენად მნიშვნელოვანია საზოგადოების ჩართულობა ამ პროცესებში, ჩვენი აქტიურობა და რაც მთავარია სოციალური პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ხშირად თვალებს ხუჭავთ იმაზე, რაზეც პირიქით ფართოდ უნდა გქონდეს გახერილი. გისმენთ. მოგესალმებით საღამომშვიდობისა. საინტერესოა თემა ძალიან და საინტერესოს გარდა არის აქტუალური. მე ჩემს საუბარს დავიწყებ იმ განცხადებით, რაც წეღან უნებლიეთ გამომივიდა გაკეთებული, მე ვარ მოქალაქე. დიახ, მე ვარ მოქალაქე ამ ქვეყნის, ამ ქალაქის. მე ვარ საზოგადოების წევრი და როგორც ზუსტად მოქალაქე საზოგადოების წევრს, ქალს, შვილს ძალიან მაღელვებს ეს პრობლემა, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ სოციუმში უკვე ასე აქტუალურია, უფრო სწორად და ასე აქტიურად დგას და განიხილება და მინდა უფრო მეტად ამ პოზიციით ვისაუბრო დღეს აქ და შევეხო ამ სენსიტიურ თემას, ვიდრე ჩემი პროფესიიდან გამომდინარე. რა ვიცი, მე ასე უფრო ამ წუთში ჩავთვალე საჭიროდ. სამწუხაროა, რა თქმა უნდა, ის ფაქტი, რომ ჩვენ დღეს გვიწევს ამ თემაზე ასე საჯაროდ ღიად საუბარი და უფრო მეტად სამწუხარო ის არის, რომ ეს არ არის პირველი თემა, ხო, ნანა? მარტო შენი გადაცემები, მე ვიცი, ხო, ყოველთვის თვალს გადევნებთ, გისმენთ და ეს აქტიურად განიხილება თითქმის ყველა საინფორმაციო სივრცეში, არა მხოლოდ ტელეკომპანია რიონში, სახალხო დამცველის ანგარიში არის ძალიან ისეთი ფაქტები წარმოდგენილი სტატისტიკას გულისხმობ ამ შემთხვევაში. ძალადობა ოჯახში, ძალადობა ქალთა მიმართ, გენდერული ძალადობა ისე, ძალადობა ასე, მაგრამ ჩვენაც უნდა ეხლა ვთვალოთ აი ესენი ანუ სპეციფიურად არ უნდა დაკონკრეტება, ძალადობა არის ძალადობა და მას ყავს მსხვერპლი სამწუხაროდ და ამ მსხვერპლთა რაოდენობა იზრდება. თუ 2014 წელს ეს ოჯახში ძალადობის მსხვერპლი 700-მდე იყო, 699 თუ რაღაც ასეთი ციფრია სტატისტიკის მიხედვით, 2015 წელს ის გაიზარდა 2000 რაღაცამდე, უკვე ნახე რამხელა ნახტომია, ბოლო მონაცემებით 3000-მდე ნიშნულს მიაღწია ამ რიცხვმა სამწუხაროდ. კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ. თუმცა ახლა ამ შემთხვევაში ძალადობა ამ სტატისტიკის მიხედვით არ არის განსაზღვრული დაუშვათ ოჯახში კონკრეტულად რომელ წევრზეა მოდის ეს მაჩვენებელი, თუმცა მაინც უფრო გამოკვეთილი არის ძალადობა ქალებზე. დიახ. და ძალადობა ახლა სხვადასხვაგვარია, ხო, არის ფსიქოლოგიური, არის ფიზიკური და ეს ფიზიკური ძალადობა რო იზრდება და მით უმეტეს ჩვენ სახელმწიფოში ცოტა არ იყოს
აი შემაშფოთებელია, დასაფიქრებელია, სანერვიულია, რაღაცა იცი, ამ სიტყვების გამოყენება არ შემიძლია ამ შემთხვევაში. შემიძლია ბევრი სიმღერები მოუშვებია, ხო რა, ეს შეურაცხყოფელი კი არა, ეს ტრაგედიაა და ეს უბედურებაა ქვეყანაში, სადაც ქალის გამოჩენაზე მამაკაცები ჩერდებოდნენ, ჩხუბი წყდებოდა ერთმანეთზე, გაწეული მამაკაცები შორდებოდნენ ერთმანეთზე და ერთი მანდილი, ხო, რაღაცა და ეს ყველაფერი ჩაბარდა ისტორიას წარსულს და დღეს არქეტიპათაც ახლა შეიძლება რომ ის განვიხილოთ და გავაანალიზოთ. სამწუხაროდ ამიტომ ეს არის უკვე ერის ტრაგედია, ერის დაცემა და ჩვენთვის ძალიან დიდი უბედურება. მე დავარქმევდი ამას უბედურებას. რეკომენდაციებზე საუბრობდა და ახალგაზრდები გააგრძელებენ საუბარს, რომ აი ამ მონაცემებში არის სახალხო დამცველის მონაცემში რეკომენდაციები ქმედით ნაბიჯებზე და ასე შემდეგ, რა უნდა გავაკეთოთ, მაგრამ მთავარი მაინც ჩემი აზრით არის რა, რომ აი რატომ გახშირდა ძალადობის ფაქტები. საიდან მოდის, რა არის მისი მიზეზი, რა არის მოტივი, ასეთი აგრესიული რატო არის ხალხი, თაობა ბავშვებში უკვე შეინიშნება ძალიან დიდი დოზით. აი ერთმანეთს თუნდაც აი სკოლაში კლასელები არიან, მეგობრები არიან, მეზობლები არიან, ქუჩაში, უბანში არა აქვს მნიშვნელობა. უკვე მოზარდები ერთმანეთს არაფერს არ უთმობენ. ხო შეიძლება ერთმანეთს მიუტევონ, აპატიონ რაღაცა, არ შეიძლება ეხლა რაღაცა ყოველთვის მოდის კამათი, ყოველთვის, იმიტომ რომ თითო ყველა ადამიანი, ანუ ის არის ცალკეული ინდივიდი. 3 წლის შემდეგ ის უკვე შემდგარი პიროვნება, ну, რამდენად შედგა ის როგორც უკვე ფიგურალური პიროვნება ეს ხოა, მაგრამ 3 წლიდან ეს ხო დადგენილი ფაქტია, რომ ის არის პიროვნება და თავისთავად ახლა რამდენი ინდივიდია დამოუკიდებელი აზრიც იმდენია, ხო? და ეს ინდივიდუალიზმიც აქედან მოდის. და ამიტომ ეს დაპირისპირება ყოველთვის იჩენს თავს, მაგრამ დაპირისპირება უნდა იყოს ჯანსაღი, საუბარი არ უნდა იყოს კამათი, უნდა იყოს ჩხუბი არ უნდა იყოს, თორე უბრალოდ კამათი უნდა იყოს, მსჯელობა უნდა იყოს და რაც თავარია არ უნდა იყოს აგრესიული მიდგომა და ქცევა ერთმანეთის მიმართ, რაც ძალადობით არ უნდა ყოფას. რა თქმა უნდა, მას აქვს ძველი ბერძნებს აქვს ნათქვამი, რომ მსგავსით არ განიკურნება, ეს ძალიან ძველი ბერძნული გამოთქმა და ვინც ეს თქვა, ეს ძველი ბერძენი ფილოსოფოსები სწორედ ძალადობას გულისხმობდნენ, ანუ ბოროტებით არ განიკურნება, იგივე იყო ძალადობა, ძალადობით არ განიკურნება. როცა ამბობდნენ მსგავსითო, ისინი სიკეთეს უპირისპირებდნენ აი ამ ძალადობას და ბოროტებას. მაგრამ დაუბრუნდეთ იმ თემას, ამ მოზარდების ერთმანეთისადმი აგრესიულ დამოკიდებულებას. მიტევება აღარ იციან ჩვენმა ბავშვებმა სამწუხაროდ. რა თქმა უნდა, ახლა მე ყველაზე არ ვამბობ და ისე წარმოიდგენს ტელემაყურებელი, რომ ძალიან ესე მთლად ნიჰილისტურად ვიყო განწყობილი ყველაფერი ამის მიმართ და არ მჯეროდეს ჩვენი თაობის და მე კარგს არ ვხედავდე, ანუ პოზიტიურს არ ვხედავდე, მაგრამ რასაც ვხედავ ეს რაც არის, ეს უკვე არის დამთქმელი და ეს უკვე არის ცუდი, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ იმ სტატისტიკას ვეყრდნობი, რომელიც იზრდება და კლებისკენ არ მიდის და ეს რა თქმა უნდა არის შემაშფოთებელი. ვინ არის პასუხისმგებელი, ესეც არ ვიცით და მოდი აი იქნება დღეს კიდე რაღაცა ამ საუბრიდან სხვა თაობაზე ჩვენთან, ანუ ჩვენ შემდგომი თაობა უფრო ჯანსაღად და უფრო ახლოს რომ არიან იმ მოზარდებთან თავიანთი ასაკით და იქნება რაღაცაზე შევჯერდეთ და რაღაცა ამ საუბრებმაც მოგვცეს გზა და დაგვანახოს ის საით წავიდეთ, როგორ წავიდეთ და რა ვაკეთოთ. დიახ, ძალიან ძნელია დამნაშავის პოვნა. და კონკრეტულად ერთი პიროვნების დადანაშაულება ან ერთი სეგმენტის დადანაშაულება ჩვენ ხშირად ვამბობთ და ჩემს გადაცემაში თუნდაც დღევანდელი გადაცემიდან გამომდინარე არაჩვეულებრივი ახალგაზრდები არიან სტუმრად მოსულები და ვამბობთ რომ არაჩვეულებრივი ახალგაზრდები გვყავს, ჭკვიანები, განათლებულები, ჩვენზე მეტად წარმატებულები და უკვე იმდენი იციან, რომ ხშირად ვუსმენთ სიამოვნებით და რა თქმა უნდა მათ უფრო მეტ ასპარეს ვაძლევთ, იმიტომ რომ მართლა გაგვასწრეს ჩვენ ძალიან ბევრ ამაში წინ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იყოს სახელმწიფო ნება იმ ქმედებების დარეგულირებაში, რაც ჩვენს ირგვლივ ხდება.
რაღაც სამკუთხედი გვაქვს აღებული ოჯახი, საგანმანათლებლო სისტემა, რა აქვს ამას მნიშვნელობა, ეს იქნება სკოლა, ბაღები, ინსტიტუტები თუ ასე შემდეგ და საზოგადოება. მაგრამ სახელმწიფო ნება თუ არის განსაზღვრა თუ როგორ უნდა მოხდეს ხვალინდელი ნაბიჯი და რა ქმედება უნდა განხორციელდეს ხვალისთვის, ალბათ ამის დადგენა არის შესაძლებელი. როდესაც სახალხო დამცველის ანგარიშს ქვეყნდება და იქ ვხედავთ, რომ წერია რეკომენდაციების აუცილებლობის შესახებ, ბუნებრივია ჩვენ გვინდა რაც შეიძლება ჩქარა გაიცეს ეს რეკომენდაციები და იყოს სწორად მიმართული. საინტერესოა თქვენ რას ფიქრობთ ახალგაზრდებო, მიუხედავად ბევრი სამწუხაროდ ბოლო პერიოდში განვითარებული ბევრი შემთხვევებისა და ფატალური შემთხვევებისა, თითქოს არ წყდება ეს აგრესია. ვადანაშაულებთ ახალგაზრდებს, მაგრამ არა, ახალგაზრდების უკან დგანან მშობლები. ისინიც ალბათ ახალგაზრდები, მაგრამ ხშირად ჩვენ მშობლები ვწოდავთ. ასევე ხდება დასახელება სოციალური ფონისა და სოციალური გარემოსა, თუმცა ვიცით, რომ შეძლებული ოჯახების წარმომადგენლებიც არანაკლებ აგრესიულები არიან. საგანმანათლებლო სისტემას ვასახელებთ, მაგრამ სხვა თუმცა ეს უმთავრესია საგანმანათლებლო სისტემა, უმთავრესი, მაგრამ მიუხედავად მოწესრიგებული ლოკალური ადგილებისა, ცალკეული სკოლები მაქვს ხედველობაში, იმიტომ რომ ჩემი მოსაზრებით აქ ხშირად ვამბობ ყველა გადაცემაში ამას, ძალიან ბევრი ხარვეზია საგანმანათლებლო სისტემაში და ძალიან დასახვეწია და ძალიან დიდად არის ყურადღება მისაქცევი, მაინც ვიცით, რომ ცალკეულ სკოლებში კიდევ უფრო მეტი რამ კეთდება. კარგი მიმართულებით, მაგრამ იქაც უცებ აღმოჩნდება ხოლმე, რომ ბულინგის თემა იქნება, ჩაგვრის თემა იქნება, თუნდაც ოჯახში ძალადობის თემა, რაც ბავშვებიდან უკვე აღარ გამომდინარეობს, ეს ყველაფერი ჩვენს ირგვლივ ხდება ყოველდღიურად. თუ შეიძლება თქვენ რომ მისაუბროთ, იმსჯელოთ, რა შეგვიძლია ჩვენ კიდევ ერთხელ, მე არ მინდა აგრესია გამოვიწვიოთ, პირიქით, მე მინდა ჩვენებური რეკომენდაცია ჩვენს გავცეთ და ჩვენებური მითითება არა, მინიშნებები გავაკეთოთ იმისათვის, რომ რაღაც ხელშეწყობა მოვახდინოთ. გისმენთ? პირველში მოგესალმებით, მადლობა თქვენ. თემა ნამდვილად საინტერესო და აქტუალურია. ჩვენი ორგანიზაცია ზოგადად ორგანიზაციის გამოცდილების კუთხით მინდა რომ გითხრათ თან მიმსჯელოთ მაგალითებზე. ბევრი პროექტის ფარგლებში ცდილობდა ბულინგის თემაზე ემუშავა, შეეცადა ბულინგი, მათ შორის ახალგაზრდებისთვის მიეწოდებიან ინფორმაცია და ანიმაგონია საზოგადოებაში ცნობიერების დონე. ერთ-ერთ პროექტში სამოქალაქო პასუხისმგებლობის საბჭო ჩვენ ჩავატარეთ ექსპერიმენტის ფლეშმობის სახით და საინტერესო შედეგი იყო არავინ არ ერევა აგრესიის გამომდინებამდე, ანუ სანამ მას არ აქვს ქმედითი ნაბიჯები, სანამ სახეში ეგრეთ წოდებული მუშტის კრიტიკულ ზღვარს სანამ არ მიაღწევს, გეთანხმებით, სანამ რაღაც კონკრეტულ ზღვარს, სანამდე ვიზუალურად აღქმადი, ძალიან აღქმადი არ არის, მანამდე საზოგადოება ერიდება კონფლიქტის მოგვარებას, პრევენციას და პრევენციის დროს აუცილებელია წინასწარ რაღაც შედეგები. მიარმეხებას პოლიტიკა არის. ნუ შესაძლოა ეგეც მეორე არის ის, რომ საზოგადოებას ალბათ გონია, რომ ეს არ არის მისი საქმე და ნაკლებად შეიძლება მექანისტური დამოკიდებულება ჰქონდეთ გარკვეული საკითხების მიმართ. ხშირად საზოგადოებას და ყველა პრობლემის მოგვარებას საზოგადოებას გონია, რომ აი მხოლოდ მთავრობამ უნდა მოგვაროს, ან რომელიმე კონკრეტულმა ერთეულმა, სტრუქტურულმა ერთეულმა სახელმწიფო დაწესებულებების რა თქმა უნდა. თუმცა დამოკიდებულება, სწორი დამოკიდებულება ალბათ გარკვეული საკითხების მიმართ იქნება ის, რომ საზოგადოებამ და ხელისუფლებამ ერთდროული თანამშრომლობით მოაგვაროს მსგავსი საკითხები და მსგავსია ეს შემთხვევა, როდესაც ვსაუბრობთ ძალადობაზე და ბულინგზე კონკრეტულად, იმიტომ რომ ფაქტია და სახეზე გვაქვს ის, როდესაც საზოგადოება ადამიანების კონკრეტული ინდივიდები ერიდებიან პრევენციული ზომების გატარებას, მანამ სანამ მას არ აქვს ძალიან კრიტიკული ზღვარის მიღწევის და AIDS, როდესაც მიიღწევს, შემდეგ აქვთ რაღაც ქმედითი ნაბიჯები. სანამ ადამიანი ჩვენი ფლეშმობი შინაარსობრივად იყო, როდესაც ქუჩაში რამოდენიმე ბიჭი, სკოლის მოსწავლეები, სკოლის ასაკის ადამიანები იკრიბება, იქ მიმდინარეობს რაღაცა სიტყვიერი დაპირისპირება, შეხლა, მათ შორის გარჩევაც და საბოლოოდ მანამ სანამ ადამიანი
ადამიანი ანუ სხვების პოზიციაში არ აღიქვეს უკვე პიროვნება, მანამ სანამ მან არ გაითამაშა, რა თქმა უნდა ისინი იყვნენ მსახიობები და ფლეშმობს თამაშობდნენ ამ საკუთარ როლში, მანამ სანამ არ აღიქვეს, რომ ადამიანი წაიქცა, იყო ცუდად, მანამდე საზოგადოებას რეაქცია ჰქონდა ნული, შეიძლება თამამად ითქვას და ეს საკმაოდ სამუშაო ტენდენცია. ასევე ჩვენი ორგანიზაცია და ჩვენი პროექტები მიმართული არის შესწავლის კუთხით, ჰქონდა კვლევები, რომელიც სხვადასხვა პროექტის მონაწილეებმა ჩაატარეს და აქაც ხშირ შემთხვევაში საზოგადოებას ავიწყდება, რომ არსებობს გარდა ძალადობრივი, ანუ კრიტიკული ძალადობრივი ძალადობის და ბულინგის სახე, ამის გარდა არსებობს ფსიქოლოგიური ძალადობის სახე, რომელიც ანალოგიურად მძიმე შედეგებებს და ხშირად ეს არის გამაპირობებელი ფაქტორი, ესე ვთქვათ, ბულინგის და უკვე აქტიური ეს რასაც ეძახიან კრიტიკულ ზღვარს მიღწეული ძალადობის, სადაც უკვე ვიზუალურად ჩანს, რომ ერთი მეორეზე ძალადობს. ფსიქოლოგიური ძალადობა ხშირად ავიწყდება და ეს განმარტებასაც საზოგადოებასთან ცალკეულ ინდივიდებსაც ალბათ ამაზეც აქვს სამუშაო, იმიტომ რომ აუცილებელია ახსოვდეთ, რომ გარდა იმისა, რომ არსებობს რაღაცა ქმედითი ძალადობა, როდესაც ჩანს და ვიზუალურად აღქმადია პირობითად სიმბოლოდ ვიტყვით მუშტი, ჯობია მანამდე, სანამ მუშტის სიმბოლოს დავინახოთ, მანამდე მოვაგვაროთ და პრევენციაზე ვიმუშაოთ, პოზიციურად ალბათ ეს უფრო გამართლებული იქნება. დიახ, პრევენციაზე მუშაობა, ეს თემა მინდა ცალკე განვიხილოთ, შაკო მინდა ჩაერთოს, დიახ და შემდეგ მინდა ჩემი სპონამდელი მინაცხა და მაგათ პირველად ვიტყვი მას, რომ მე რომ ძალიან კარგი აქვს ამ თემაზე ვსაუბრობ. და ის რომ ეს თემა საზოგადოებას წამოწევდა რა. იმიტომ რომ ბულინგი ყოველთვის არსებობს. და მე ვერ დავეთანხმდი იმას, რომ აი გაიზარდა, მომატებულია, რომ აღრიცხიანობა მომატებული. გამოჩნდა მეტად. აქამდეც იყო და უფრო მეტად, აქამდე უფრო მეტად იყო 90-იანებში, 2000-იანებში, როდესაც უფრო მეტად იყო, რა თქმა უნდა, შავი სამყარო ქუთაისში, უფრო მეტად იყო და აი ეხლა უბრალოდ სახე იცვალა და უფრო აი დაემსგავსა კლასიკურ ან სკოლებში უბრალოდ ბულინგის საკითხს და ამაში აღარ არის ფიგურირებს მანდამაინც იმდენად აი შავი სამყარო. ანუ სახელია ერთსა, თუმცა ფსიქოლოგიურ დონეზე არის. დიახ, აბსოლუტურად გეთანხმებით. ყურადღებაა. რომ მე მაგალითად როდესაც ვიყავი მეხუთე კლასში, აი მეხუთე კლასის ბავშვებშიც კი უკვე იყო ამ თემებზე საუბარი, რომ აი რაღაცა შეხება ქურთული მენტალიტეტი და ასე შემდეგ, ხო? დიახ, აბსოლუტურად გეთანხმებით, თუმცა მართული ხშირად ხდება ცალკეული. დიახ. თუმცა ახლა მაშინებთან შედარებით აი ეს თემა არ არის, თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას, რომ ეხლა სულ სხვანაირი ბულინგია. დიახ. და სულ სხვანაირი, ასე ვთქვათ, სხვანაირად მიდის ერთმანეთზე ზეწოლა. მე ვიტყვი, ასე ვთქვათ, ბულინგზე მინდა ვისაუბრო. ბულინგი შეიძლება იყოს ირაგანობით თქვა ფიზიკური, ფსიქოლოგიური, აი თქვენ როგორც კიბერ ბულინგიც არსებობს ესეთი, ასევე არსებობს არავერბალური, როდესაც ფარულია და აი ერთმანეთს უკან არ ჩანს ბულინგი. და შეიძლება ეს იმიტომ დავყავი ეს ნაწილად, რომ ბულინგს შეიძლება პროტესტი არსებობს, რომ ბულინგს ადაუძახით და ჩაბურა გვაქვს ამის. და ბულინგი უფრო მოიცავს აი ამ სხვადასხვა ცნებას. ამ საკითხების ცალ-ცალკე. გასაგებია. და დღემდე აი ძალიან ცუდია და ტრაგედია მოხდა, თუმცა სანამ აი ეს ტრაგედია მიიღო ჩვენმა საზოგადოებამ, დღემდე ამ თემაზე არ იყო საუბარი, დღემდე ახლაც კი, დღესაც კი ახალგაზრდობა და ბავშვები არის, ასე ვთქვათ, მესამე პრიორიტეტად. ანუ პრიორიტეტი სახელმწიფოს კი ძალიან ბევრი საუბრები გვესმის, ლაპარაკი რა ეს პრიორიტეტია, მაგრამ ქმედითი ნაბიჯები, რასაც ქვია, დღემდე სახელმწიფოს არ გადაუდგამს, იმიტომ რომ მაგალითად იმისაც, რომ ბულინგი ამონხრად არის ძალიან მნიშვნელოვანი ფსიქოლოგის როლი, ძალიან მნიშვნელოვანია მშობლის როლი, ძალიან მნიშვნელოვანი მასწავლებლის. ბულინგი არ შეიძლება, ასე ვთქვათ, ვისაუბროთ მანდამაინც მაგალითად ერთი ბავშვიდან მეორეს ჩაბრა. მასწავლებლიდან მე ძალიან ბევრი მაგალითი. ძალიან ბევრი მეც, დიახ. მასწავლებლიდან, დირექტორიდან
რომელიც შემდეგ უკვე მოსწავლეებზე გადადის და ისინი ხედავენ ძალადობას და გონიათ რომ ეს კარგია, დიახ. ხო, აი როდესაც ერთ-ერთი მასწავლებელი ჩაგდავს ერთ-ერთ ბავშვს და ხდება ის რომ მასწავლებელი რადგან ავტორიტეტია, ამის გამო ყველა ბავშვი ასე ეს სწორად ამბობთ, დიახ. აი ზუსტად მინდა ავტორიტეტის თემას შევეხო, აი თქვენ თქვით რომ როდესაც ასე ვთქვათ, ხშირად პრივილეგირებული ადამიანებიც არიან. დიახ. ზუსტად ძალიან ერთ-ერთ კვლევას ვკითხულობდი ამასინათ, რომ ამერიკაში ერთ-ერთ გამოკითხვის შედეგად დადგინდა, რომ ზუსტად უზრუნველყოფილი ოჯახები ან სოციალური მაღალი სტატუსის მქონე, ან რაიმე ავტორიტეტის მქონე ბავშვი არის უფრო მეტად ბულერი, ასე ვთქვათ, ჩაგრული, ვიდრე სხვა. ისინი უფრო ხასიათდება, ჩაგრული ხასიათდება, როგორც ასე ვთქვათ, საკუთარი აზრის გამოთქმა უჭირს ვერ საუბრობს, რაღაცნაირად შეზღუდულია, ჩაკეტილია და ასე ნაკლებად არის სტატისტიკის მიხედვით, რომ ესეთი ბავშვი იყოს მაღალი სოციალური წრის წარმომადგენელი, ან რაიმე სტატუსით მაღალი საფეხურზე მყოფი სხვასთან შედარებით. და სამწუხაროდ მხარდაჭერამ ჩაგროლებს უფრო აქვთ, იცით? არა მხოლოდ თანატოლებიდან და მეთანხმებით, უკაცრავად პედაგოგები ახსენეთ. პედაგოგების მხრიდანაც მათთვისაც ავტორიტეტები არიან ჩაგროლები, იმიტომ რომ ისინი უგვარებენ მასწავლებლებს გარკვეულწილად, დიახ, გარკვეულწილად რაღაცას, მოდით ასე ვთქვათ, ბჭყალებში და მასწავლებლისთვისაც რაღაც უფრო იოლია, მე ახლა ყველაზე არ ვსაუბრობ, მაგრამ სამწუხაროდ დავდივართ ახლა სკოლებში და ან ჩვენი შვილები, ან შვილიშვილები სწავლობენ და ვიცით ეს შემთხვევები ასეა. უნდა დღევანდელი შემთხვევაც რა ის ტრაგედია რაც მოხდა, აი ნახეთ ასახავს ამას, ხო? აი ეს ბავშვები ვინც დახოცეს და ვისაც ასე ვთქვათ ხელი აფარებენ, რომელიც არავინ არ იცის ვინ არის, უმრავლესობა საზოგადოების, ასე ვთქვათ, არიან ესეთი მაღალი სტატუსის მქონე ოჯახებიდან. დიახ. თუმცა მე იმას არ ვამბობ, ყველა ესე არის უბრალოდ. არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ესე არის, რადგან შეიძლება ის მაღალი სტატუსის სრულად არ იყოს. თუნდაც აი კულტურული სამყარო, როდესაც უფრო მეტად შემოსული იყო, ხო? აი მას სხვა სტატუსი ჰქონდა, ეს შეიძლება იყო ღარიბ ოჯახიდან, მაგრამ ის იყო მოძრაადე, ის იყო ისიც მაღალი სტატუსის მქონე იყო, ხო? სხვა მიმართულებით. ხო, სტატუსზეა ხაზგასმა და მე ის თქვა, რომ მნიშვნელოვანია გადაიდგას ისე დაუბრუნდები ამას, რომ სკოლებში ინდივიდუალურ დონეზე დაიწყოს მუშაობა, ფსიქოლოგებმა უნდა დაიწყოს მუშაობა, მასწავლებლებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. უაღრესად. ასე ვთქვათ, მართლა ძალიან ბევრი, ძალიან აი მე შემიძლია ორი მასწავლებელი გამოვყო, რომელიც არ იყო ჩემ სკოლაში. ან რამდენიმეზე შემიძლია ვისაუბრო, მხოლოდ რომელზეც ვერ ვთქვი, რომ შეიძლება ის არ ჩაგრავდა ბავშვებს. დანარჩენი აი ძალიან ბევრი, როგორ ვთქვათ, არ იყო ისეთი მასწავლებელი, როგორც საჭიროა და აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი ჩაგვრა მიდიოდა. აი მაგალითად, ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, ჩემი ორგანიზაცია, ჩვენ ვშავ ასე ვთქვათ, მოკლებულ ბავშვებთან და როდესაც არაფორმალურ განათლებას იმართულებ, რასაც ქვია აი ლიდერობა, გუნდურობა და აი ჩემი დაკვირვებით შემიძლია გითხრათ, რომ როდესაც აი ჯგუფში არის ერთი მაინც მაღალი ავტორიტეტის მქონე, როგორც ვთქვი, ბავშვი, რომელიც სხვებს დაცინის, ჩათვალეთ, რომ იქ იმ ჯგუფში პირად მოსაზრებას ვერ გაიგონებთ. ანუ პირად მის აზრს, რომელიც ძალიან ინტიმურია, ასე ვთქვათ, ის ზოგადად აზრის გამოთქმის თავისუფლებას ახშობს, როდესაც ბუნინგი თავიდან საწყისი სწორედ ეს არის. აზრის გამოთქმას ვერავინ ვერ ამცაით, იმიტომ რომ მე მეშინია, მან რამე არ თქვას ამის შემდეგ, მე როდესაც ჩემ აზრს ვეთქვი. და აი აქედან, აი როდესაც ეს საწყისები, პრევენცია. ხო, აი აქედან უნდა დავიწყოთ მუშაობა, როდესაც ასე ვთქვათ, აზრის გამოთქმის თავისუფლებიდან. აი ეს არის ყველაზე მთავარი, რომ მან არ ადგეს და არ დაცინოს. თან არის ყურადღებია ეს, რომ ის როდესაც მას დაცინის, რეალურად იმიტომ კი არ დაცინის, რომ მართლა ესეთი პროფილ თვითონაც ის არის რაღაცა
კიდევაც დახმარება სჭირდება. რა თქმა უნდა. როდესაც მას ფსიქოლოგიური თუნდაც. აი და ეს არის ზუსტად საფრთხე საკითხი, აი ახანებია და ეს ზუსტად ეს არის საფრთხე საკითხი, რომ აი აქიდან პრევენცია აქიდან უნდა მოხდეს და ეს არ უნდა გაკეთდეს ფსიქოლოგმა და კარგმა მასწავლებელმა და არა აი ესე მაგალითად როგორც დღეს იყო რომ ახლა მორწმუნება მაგრამ არ მიმაჩნია მაგალითად ეკლესიაში და ეკლესიის ანუ საქმიანობის გაკეთების ჩატარება ბულინგის პრევენცია, იმიტომ რომ მეც მასწავლიდნენ და ჩემ დროს უფრო მეტად იყო ჩაბრავი და დღესაც. და არ არის ეს გამოსავალი, ამის მანდა თუ რა წინამდელი არ არის ეს გამოსავალი. შეიძლება ეს სხვა საკითხი იყოს, სხვა თემა. ბულინგს ვერ უშვებს. გასაგები. ვიცით როგორ მიხარია ახლა რომ თქვენს აზრს გამოთქვამთ და საინტერესოა ტელემაყურებლები რას ფიქრობენ, ალბათ ერთი გადაცემა ტელემაყურებლების ჩართულობით აუცილებელია და ზარებით პირდაპირ ეთერში ვინ როგორ ფიქრობს, ვის რა მიაჩნია პრევენციული ზომის მიღებაც ძალიან სწორად აღნიშნეთ და საგანმანათლებლო სისტემას ვეხებით ყოველ წუთს, ყოველ წამს, რატომ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი. დიახ, მასწავლებელი, რომლისაც გვჯერა, მასწავლებელი, რომელსაც ვანდობთ ჩვენ სიცოცხლეს, იმიტომ რომ ჩვენი შვილები არიან ჩვენი სიცოცხლეები, მასწავლებელი, რომელმაც უნდა მისცეს ცოდნის საწყისი აბსოლუტურად ყველაფერში და მასწავლებელი, რომელიც მოსწავლისთვის უნდა იყოს ავტორიტეტი. თუ აქ გაჩნდა კითხვის ნიშნები, თუ მოსწავლე, რომელსაც არასოდეს არაფერი არ გამოეპარება, მიხვდა, რომ მასწავლებელი ახარისხებს ჯგუფს, მასწავლებელი გამოყოფს ვინმეს, არა კალიგრაფიის გამო, რომელიც შესაძლოა რომ ძალიან ცუდი ჰქონდეს მოსწავლეს, არა კარგი ლექსის თქმის გამო, რომელიც შეიძლება მხატვრულ კითხვაში დადის, არამედ ავტორიტეტის გამო, რაში წაადგება ეს მოსწავლე, ან თუ ეს მოსწავლე მან დაიჭირა კარგად და მხოლოდ ამ მოსწავლესთან, ან პირველ რიგში ამ მოსწავლესთან იმეგობრა, მისთვის უკვე კლასის დაჭერა იოლი იქნება, მაგრამ ამ შემთხვევაში სხვები იჩაგრებიან, სხვები გადადიან უკანა პლანზე და აღმოჩნდება ხოლმე, რომ ეს მჩაგვრელი ყველაზე კარგი ნიშნოსანია. ამიტომ ჩვენ ძალიან ბევრი გვინდა საგანმანათლებლო სისტემაში რომ შეიცვალოს, თუმცა ალბათ ჩვენ მშობლები და ამ შემთხვევაში მე ჩემ თავზე ყოველთვის ვიცი ყველა გადაცემაში საუბარი, ჩვენ მშობლები უნდა ვიყოთ იმ სიმაღლეზე, რაც საჭიროა. თუ კი არ მოდის ოჯახიდან აღზრდა ელემენტარული განათლება მაინც, ის რომ რა უნდა ვასწავლოთ ჩვენ შვილებს, რა უნდა მიუთითოთ, როგორ უნდა დაუჯეროთ თუნდაც მშობლებმა მასწავლებლებს და როგორ უნდა გავითვალისწინოთ მისი რჩევა და ასე შემდეგ. ბუნებრივია მარტო სკოლა და მასწავლებელი ვერაფერს ვერ იზამს და საზოგადოება, რომელიც მეც საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი ვარ, ალბათ იმიტომ რომ მოქალაქეები ვართ პირველ რიგში ჩვენ და მერე ვართ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, საზოგადოება, რომელსაც ეშინია რომ მისი ანონიმურობა იქნება დარღვეული. საზოგადოება, რომელსაც შესაძლოა არა სამართალდამცავმა სისტემამ, არამედ სულ სხვამ მოკითხოს მერე ჭყალებში დასმენის ან დროულად დარეკვის გამო. აბსოლუტურად რეალობაა ეს ფაქტები და ჩვენს გვერდით ეს სამწუხაროდ ხდება, მაგრამ სანამ ჩვენ არ მივხვდებით, რომ სოციალური პასუხისმგებლობა მოქალაქის გაცილებით მაღლა დგას, ვითომ ვიდრე თითოეული ჩემი პიროვნება, მანამ ალბათ ეს პრობლემა იქნება და სამწუხაროდ იქნება და სამწუხაროდ მოგვიწევს საუბარი, მაგრამ უნდა ვისაუბროთ ძალიან ბევრი და ალბათ ამაში მეთანხმებით. მე მინდა რომ ჩაერთოთ თქვენ. რა თქმა უნდა და იმდენად ხშირად დაახსენე ეს საგანმანათლებლო სისტემა, ანუ ჩვენ მივიდივართ იქამდე, რომ აღზრდა გვაქვს. არა მხოლოდ და ერთი სიტყვით ეს არის აღზრდა. თაობას აკლია აღზრდა, რასაც ქვია. ანუ გააზრდა iPhone-ები, კარგი ცხოვრება, მანქანები და ასე შემდეგ ის ეკონომიკური ფინანსური ხოხობაც აქვს. დღეს თაობას, ან მოზარდ-თაობას აქვს თავზე საყრელად და თაობას აკლია აღზრდა. რაც თავარია, გაცივდა თაობა და კიდევ ერთი მთავარი და მნიშვნელოვანი ჩემის აზრით, ეს არის სიყვარული აკლია ამ თაობას. ალბათ უფრო მეტად ყველაზე მეტად. დედის გარეშე ვეფხვი არ გაზრდილა, ცხოველი არ გაზრდილა, ჭიანჭველაც კი არ იზრდება და ჩვენ რა არის, ნანა, რა მივიღეთ? უდედოდ გაზრდილი თაობა და რა ვთხოვთ მას? საიდან უნდა მოვიდეს ის სითბო და ის სიყვარული?
კი, საგანმანათლებლო სისტემა და სკოლა ძალიან მნიშვნელოვანია აღზრდის პროცესში, მაგრამ სანამ მასწავლებლამდე მივა ბავშვი, მანამდე ხო ოჯახია, მანამდე ხო დედა. მე ახლა არ მინდა შეურაცხყოფა მივაყენო რომელიმე დედას, იმიტომ რომ ტყუილია, რაც არ უნდა შეიკრიბოს მთელი პლანეტის კი არა, galaktikis საზოგადოება და თქვას, რომ აი აღზრდელი არის დამნაშავე, რომ ის საზოგადოება უბრალოდ ძალიან ზრუნავს აღსაზრდელზე, ბავშვზე, ადამიანზე, ინდივიდზე, ტყუილია ნებისმიერ დედაზე მაღლა ის სიყვარული და დამოკიდებულება ვერ დადგება, ხო? მაგრამ ყველა მშობელს და დედას სამწუხაროდ არ შეუძლია სათანადოდ შვილის აღზრდა, ნუ ამაზეც უნდა გავხსნათ. და ჩვენ ასევე გუკაცრავად იცი, ახლა ხაზი გაუსვით ერთ საკმაოდ მნიშვნელოვან პრობლემას, ეს არის ზოგადად ქვეყანაში არსებული სოციალური მდგომარეობა, რაც იწვევს იმას, რომ შვილები რჩებიან დედების გარეშე. რეკლამაზე გვიწევს გასვლა, რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში დაბრუნდებით. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, ბუნებრივია ვსაუბრობდით რეკლამის დროს და საუბარი იყო იმაზეც თუ ვინ შევიდო და რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში პირველი, მე მგონი ციცი უნდა გააგრძელო ისევ, ეს კითხვა მქონდა რეკლამის პერიოდშიც. მშობლები და მე არ მინდა ხა, ყველა მშობელი. საერთოდ არ მინდა ვინმეს დადანაშაულება, საერთოდ არ მინდა რომ დიახ, უბრალოდ მინდა მსჯელობა იმის შესახებ თუ რა შეგვიძლია ჩვენ მშობლის სტატუსის ქვეშ როდესაც ვართ მოქალაქეები, როდესაც წარმოადგენს საზოგადოების ნაწილს, როდესაც წარმოადგენს სხვადასხვა სფეროს და ასე შემდეგ. დადანაშაულება რა თქმა უნდა არც მე არ მინდა და არც არავის არ უნდა, ნანა, იმიტომ რომ ეს ისეთი თემაა, გარდა იმისა რომ არის სენსიტიური თემა, ეს კიდე სხვა მომენტია, მაგრამ თვითონ ფაქტია ისეთი აქ დამნაშავე არ არსებობს, როგორც ასეთი. მაგრამ ყველა დამნაშავე. მაგრამ ყველა დამნაშავე და კონკრეტული დამნაშავე არ არსებობს. გამომდინარე იქიდან რომ წეგან რაც თქვი, იცი, სანამ რეკლამად გავდიოდი, ხო საუბრობდი, დედას რომ უნდა მისი შვილი იყოს საუკეთესო და მის შვილს მისცეს ყველაფერი კარგი, ისე არავის არ უნდა, არც სკოლას, არც მასწავლებლებს, მით უმეტეს არც მეზობელს და არც მე ვიღაც მოქალაქეს. ან არასამთავრობოს, ან სახელმწიფოს და ასე შემდეგ. ხომ ეთანხმები დედა ხარ, კაი, მე არა ვარ დედა, არა ვარ მშობელი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ფაქტია და ასეა. ტყუილია დედაზე უკეთესი არავინ, მაგრამ მე ვამბობ რას, თვითონ მშობლებს, აი რა კუთხეზე, რა მომენტზე ვსაუბრობდი, იცი? თვითონ მშობლებს გადაჭარბებულად გამოსდით ხოლმე ბავშვის ან დასჯა, ან ჩხუბი უადგილო ადგილას, შენი შვილის მიცემა და რაღაცა და ეს ბავშვზე აისახება ძალიან ცუდად ბავშვის ფსიქიკაზე. მე მინახავს პატარა ბავშვი 3-4 წლის მოყავს დედას, შეიძლება ვინმეს გაუკვირდეს აქ რა მოსატანია, ეს ფაქტიო, მაგრამ ნახე ნანა ქუჩაში მოდის მცირეწლოვანი შვილი დედა. და ასეთი ფაქტი, რომ ბავშვი გაჭირვეულდა რაღაცა, მოინდომა ის და დედა მარა მაქვს და იქვე უყვირა, იქვე სილა გააწენა რაღაცა. და ეს პატარაა და ხო და ის ფიქრობს, რომ მას შეუძლია ამის გაკეთება, იცი, რადგან დედაა და ამ შემთხვევაში მისთვის შვილი ის კი არ არის მხოლოდ ბიოლოგიური არსება, მისი თანატოლი, მისი თანასწორი, ანუ ცალკე ინდივიდი არ არის, გამიგე? ის არის რაღაცა მონოპოლისტი, ამ შემთხვევაში მშობელი, რომელსაც შეუძლია იმანივთ მოეპყროს ისე როგორც უნდა, არა და ასე არ არის. მასაც მისია და მიტომ. ხო, მე რა რომ მისი როა ზუსტად იმიტომ უნდა დახარჯოს მასზე დიდი ენერგია, თან ყველა ბავშვი, თუნდაც დედამშობლები ერთნაირები ხო არ არიან, იმ ბავშვი ჩაგუდგა რა, კი დედაა და დედაზე უკეთესი არც ერთი შვილისთვის არავინ და არაფერია, ხო ამ ქვეყნად, მაგრამ ნახე იმან დაირწხვინა, იქ გაუწყრა რაღაცა და ფიზიკურადაც შეეხო, ხო? დაიძრგუნა და მასში საპირისპირო ქცევა გამოიწვია აგრესიის სახით. და აი აქედან ჩდება, აქედან იბადება ესეთი რაღაცები და აღარას მომბობ აი სკოლაში ირაკლი რო შაკორო საუბრობდა მასწავლებლები როგორ ჩაგრავდნენ. შეიძლება დაბალ ასაკში დაწყებითი კლასის მოსწავლეები ან თუნდაც გარდატეხის ასაკამდე ასაკის მოსწავლეები ამას არ გამოხატავენ არც სიტყვით, არც ქცევით, მაგრამ გროვდება მათში, მათ ქვეცნობიერში ეს ყველაფერი გროვდება, ილექება და მე როდის ამოხეთქავს არავინ არ იცის ეს და როგორ ამოხეთქავს კიდე ეს უკვე მთლად უბედურება, ეს ხო არავინ არ იცის. ეს არის ძალიან უპროგნოზო სიტუაცია და
სამწუხაროა, რომ აი ასეთი შედეგებით მთავრდება. მართალი თქვა, ანუ მართალი რა, ანუ ყველა რაღაცას ვამბობთ, არც თუ ისე უმართებულოს, ჩვენი მხრივ ყველა მართლები ვართ, უბრალოდ შაკო გაუსვა ხაზი, რომ ადრეც იყო. ჩემს ბავშვობაშიც მე უბრალოდ აქ გვარსად დავასახელებ, იყო შემთხვევა ძალიან გახმაურებული საქმე, ძალიან ცნობილი, ქუთაისში ცნობილი ადამიანის შვილმა დაჭრა თავისი თანაკლასელი. ის მე გახსოვს ეს გახმაურებული საქმე. ესეთი ანუ ყოველთვის იყო, მაგრამ აი სახელი არ ერქვა მაშინ. კი, არც ძალადობა ერქვა, არც ჩაგვრა ერქვა, ნუ გამეტიჩრებულმა ბავშვმა გააკეთა ეს და რაღაცა. კი, სასჯელი მოიხადა, ის ციხეში ჩასვეს, იჯდა და ასე შემდეგ და რაღაც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არც სტატისტიკური ასეთი აღრიცხვა, ასე საჯაროდ უფრო სწორად მსჯელობის საგანი არ გამხდა რა ასეთი ფაქტები, თორე როგორ არა ახლა ჩემს კლასშიც მე რო ვსწავლობდი, ერთმანეთს ჩაგრავდნენ რაღაცა მოსწავლეები. უბრალოდ ერთი რამე მე არ ვამბობ, ეს მცდარი აზრია ამათ მხრივ, არ ვაკეთებ მე ახლა ამ ფაქტების არც კონსტატაციას, არც შეფასებას და რაღაც, მაგრამ მე მაინც მჯერა, თუ ვინმე არის ლიდერი, ეს ბაღში იქნება თუ ინსტიტუტში ან სამსახურში არ აქვს მნიშვნელობა. ლიდერი ყოველთვის გამოიკვეთება. ყოჩები ქვიოდა ადრე ჩვენს ბავშვობაში ამას. უბნის ყოჩი იყო იანგულიო. ძალიან გამახსენდა ეს ფრაზა დუმბაძის, ხო? ყოჩები ერქვათ მაშინ და ლიდერი უფრო სხვა თვისებით არის, იცი, შემკული. სხვა თვისებით შემკული პიროვნებაა და ის არავის არ დასცინებს ხოლმე და უფრო არ დაჩაგრავს. აი ლიდერი სხვა რაღაცებს ტვირთულობს თავის თავზე. სხვის წუხელსაც კი და სხვის პრობლემებს. აი ამ ადამიანებს ლიდერები და ავტორიტეტები არ ქვიათ, იცით, ვინც სხვას ჩაგრავს და ვინც სხვას დასცინის. მათ სხვა სახელები აქვთ და ეს არის ზუსტად ცუდი და მათ აკლიათ ზუსტად აღზრდა. ადამიანს უნდა მიუტევო და თუ კი ვინმეს რამე ეშლება, უნდა შენიშვნა მისცე, უნდა ასწავლო, რაც მთავარია და უფრო მნიშვნელოვანი კიდე შენი კარგი ქცევით, ყველაზე კარგი მაგალითი არის უფროსისგან, თანატოლისგან, მშობლისგან, მასწავლებლისგან, საზოგადოების ყველა წევრისგან ქცევა. ვიდრე ჩიჩინი იმისი მუდამ დღეს ასე მოიქეცი, ასე უნდა ქნა და რაც ყველაზე ცუდია, აკრძალვა ყოველ წუთს რაღაცის. ეს არ გააკეთო, ნუ გააკეთებ. აი ეს უკუთქმითი წინდებულები, ესე გრამატიკული ტერმინი რო გავიხსენოთ. არც თუ ისე პოზიტიურად მოქმედებს აღზრდის მომენტში მოზარდის ფსიქიკაზე, როგორც ფსიქოლოგებმა დაადგინეს. თავისუფლება უნდა მისცე მას და უნდა აჩვენო, უნდა ასწავლო როგორ გააკეთოს, არასდროს არ უნდა აუკრძალო რაღაცის კეთება, თუ ცუდს აკეთებს, კი არ უნდა აუკრძალო მენტორული ან ისეთი იმპერატიული ტონით. უნდა მეგობრულად დაანახო და შენ გააკეთო ის მერე კარგად. ერთი თუ გვაქვს დრო, ერთი ისმი და გავიხსენო, ინსტიტუტში რო სწავლობდით, ლექცია ჰქონდა ბოლო ლექციაზე, გოგონები ყოველთვის ამოიღებდნენ ტუჩ საცხს და აი იწყებდნენ 5 წუთი რო დააკლდებოდა ლექციას, ჩუმად ამის წასმას ტუჩებზე. და გამოპრანჭოს რა ლექციის მერე გამოდიოდნენ და მოკლედ იყო იქ თამარ მეფეზე, ახლა თამარ მეფეზე. მაშინ ერთი პედაგოგიური იყო, მე როცა სწავლობდი და ერთი გეპრეხოდი და ხო და იქ ლექტორმა ერთხელ შეხედა, არაფერი უთხრა, მეორედ არაფერი კიდე და რა რო ხსნი და საზოგადოების ლიტერატურას გვასწავლი და უთხრა თქვა ესეთი რაღაცა, რომ იცითო მამაკაცებს ძალიან მოსწონთო ესეთი მაკიაჟიანი ქალები და მოწესრიგებული ქალები, მაგრამ არ მოსწონთ, როცა ეს მათ თვალწინ ხდება ეს პროცესიო და აი ამის მე ლექციაზე საარკეტო ჩასხდას შემდეგ არავის ამოღია და ისე რისი თქმა უნდა, იცით, ეს მას შეეძლო ეთქვა, ძალიან კარგად მიაწოდა და აღარ გაიმეორეს, გასაგებია. ჩემ ლექციაზე თქვენ რას აკეთებთ, ან როგორ შეიძლება, ან მით უმეტეს გაჩნია როგორ მიაწოდებ, აბსოლუტურად მესმის. ეს ინფორმაცია
აგვიკრძალა, მაგრამ ძალიან ლამაზად. ძალიან ლამაზად, აბსოლუტურად მისაღებია მსგავსი აკრძალვა. ძალიან დიდი მადლობა. რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ საზოგადოების წარმომადგენლებმა, ხშირად ვსვამთ ამ კითხვას და ასევე მინდა ყურადღება მივაქციოთ. ყველა ადამიანი არის ინდივიდი და ინდივიდუალური დამოუკიდებლობისთვის ვიბრძვით და როდესაც დამოუკიდებლად შეგვიძლია რაიმეს გაკეთება, ეს გვიხარია, უხარია ჩვენს გაარშემო მყოფ საზოგადოებას და უხარია მშობლებს, სკოლას და ასე შემდეგ. თუმცა პარალელურად უნდა ვიცოდეთ, რას ნიშნავს გუნდურობა. გუნდურობა ერთმანეთის დათმობა, ერთმანეთის მიმართ სიყვარულის გამოხატვა და თუნდაც გუნდურად აქტივობა, გუნდურული ჩართულობა, ასევე სხვადასხვა აქტივობებში ჩართვა და ეს აქტივობები, რა თქმა უნდა იყოს საინტერესო და გადატანა ყურადღების, ძალისხმევის, ენერგიის და ასე შემდეგ, სწორედ იმ აქტივობაზე, რომელიც სასარგებლო იქნება ახალგაზრდებისთვის, სხვადასხვა საკითხის წარმომადგენლებისთვის და სიკეთეს მოუტანს ზოგადად საზოგადოებას. ამიტომ მნიშვნელოვანია ამ პროცესებში არასამთავრობო სექტორის ჩართულობა. ამ მიმართულებით თქვენ ძალიან ბევრს მუშაობთ, არასამთავრობო სექტორში და ძალიან ბევრ მონაწილეობას იღებთ. კი ბატონო, გეთანხმებით, ზოგადად სამხალხო საზოგადოების ორგანიზაციების ჩართულობა ამ პროცესში მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ახალგაზრდების განათლებას ეხება. ჩვენ ვიცით, რომ განათლება თავისუფლი ორი კომპონენტით, ფორმალური განათლებით შემოიფარგლება და არაფორმალური განათლება, სწორედ ალბათ ის საკითხია და ის წერტილია, რაზეც არასამთავრობო ორგანიზაციებმა და არა მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციებმა, ამ ტიპის ორგანიზაციებმა უნდა იმუშაოს. აქ იყო რამოდენიმე საკითხი, პირველი რაზეც მინდა რომ აქცენტი გავაკეთოთ, ეს ფსიქოლოგების დახმარება. ფსიქოლოგი ეს არის ადამიანი, რომელიც გარკვეული სტერეოტიპების ფარგლებში უწევს დღესდღეობით მუშაობა. ეს სტერეოტიპის და ამ სტერეოტიპის წინააღმდეგ მოქმედებები და დამსხვრება ძალიან საინტერესო იქნება და ძალიან კარგ შედეგებს მოგწევდა, იმიტომ რომ ფსიქოლოგი ეს არის ადამიანი, რომელიც გეხმარება და ის არ არის ექიმი და ეს არნიშნავს იმას, რომ შენ დაავადებული ხარ. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ეს სტერეოტიპი რა თქმა უნდა არსებობს. მეორე აქ იყო აღზრდასთან დაკავშირებით საუბარი. ზოგადად მნიშვნელოვანია პიროვნების ჩამოყალიბებაში, რა თქმა უნდა, გარემო რომელშიც ის ცხოვრობს, სწავლობს თუ ასე შემდეგ. მაშინ, როდესაც ყველაზე დიდ ნაწილს ალბათ მთელი დღის სკოლაში ატარებს ახალგაზრდა, ჩვენ ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში სკოლაში მოხდა ბიულინგებიდან გამომდინარე თემაზე. აქ არის მნიშვნელოვანი, რომ სკოლა მათ შექმნას გარემო, სადაც იქნება ტოლერანტული საზოგადოება და ტოლერანტობა არის ის ტერმინი, რომელიც ალბათ უნდა დავარქვათ. აქ არ აქვს მნიშვნელობა აღსარებაა, სოციალურ ფონს, მდიდარი, ღარიბი თუ სხვა სოციალური ჯგუფის ან სტატუსის მატარებელი. აქ არის მნიშვნელოვანი ის, რომ ტოლერანტი იყოს ადამიანი, ტოლერანტული საზოგადოების ჩამოყალიბებაში სკოლას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ამაში თავის მხრივ სამხალხო საზოგადოების ორგანიზაციებიც ჩართულები არიან. უამრავი პროგრამა არსებობს, უამრავი ახალგაზრდა არსებობს, რომელიც ამ პროგრამებით სარგებლობს. პლუს ამას აქ არის მთავარი ის, რომ ნახსენები იყო, ჩვენ გვჭირდება უფრო მეტი ადამიანი, ლიდერები, რომლებიც ახალ თაობას მიცემენ მაგალითად და გეთანხმებით იმ პროცესში, როდესაც საუბრობთ გუნდურობას, უბრალოდ ამ გუნდურობას და ესე ვთქვათ, ჭყალებში სიყვარულს უნდა დავარქვათ თავისი სახელი, რომელსაც ქვია ტოლერანტული საზოგადოება. ტოლერანტული საზოგადოებაში ნაკლებია შანსი იმისა, რომ მოხდეს ბულინგის შემთხვევები თუ სხვა სახის დარღვევების გამოვლენა. ძალიან კარგია, აი სწორედ ის თქვით, რისი იმედი მაქვს და თუ კი ახალგაზრდები გაერთიანდებიან, აი ამ აქტივობების მიხედვით სხვა პროგრამებში ჩაერთვებიან, დაკავდებიან, ბუნებრივია ნაკლები იქნება, ხა ერთიანად ვერ აღმოიფხრება და აქაც იქნება სხვა წინააღმდეგობები, მაგრამ არა ის, რაც ხდება გარეთ. ჩვენ ხშირად გვეუბნებიან, რომ ქუჩა ერთი ინსტიტუტია და ქუჩაში არის გულისხმება მხოლოდ ის, რომ დავუშვათ რომელიმე ქურდული ავტორიტეტი დიახ დაადგეს ქუჩაში და იმას ვუყუროთ, როგორ დაგმოძღვრავს. არა, ქუჩა არის ერთმანეთთან ურთიერთობა.
ქუჩა არის ის ვის რა ნაკლოვანება აქვს დააკვირდე და შემდეგ შენ ისე არ მოიქცე. ვის რა უპირატესობა აქვს იმას დააკვირდე და შენც ისე მოიქცე რაც მოგწონს. ამას გვასწავლის ქუჩა ურთიერთობებს გვასწავლის და ეს არ არის რაღაც სპეციალურად შექმნილი გარემო. ეს არის ის გარემო რაც რეალობაა და არა ძალდატანება რაიმეს. ქუჩა თავის მხრივ ტერმინი ასოცირდება მაინც ძველ 90-იან და ალბათ უფრო ადრე გავრცელებულ სტერეოტიპთან, რომელსაც ეგრეთ წოდებული შავი ესე ვთქვათ ურთიერთობების საზოგადოება იყო ჩამოყალიბებული, თუმცა ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობა, რასაც თქვენ ამბობთ ჭყალებში რა თქმა უნდა ქუჩით, საზოგადოებასთან ურთიერთობა და საზოგადოების შეცდომებზე ესწავლა ძალიან საინტერესოა, არსებობს ფრაზა და გამონათქვამი, რომ ჭკვიანი ადამიანები სწავლობენ სხვის შეცდომებზე, ჩვეულებრივი ადამიანები საკუთარი შეცდომებზე, თუმცა ალბათ მნიშვნელოვანია, რომ ყველა ადამიანს ჰქონდეს საშუალება დაუშვას შეცდომა, თუმცა ამ შეცდომას აუცილებლად უნდა მოსდევდეს უკავშირი არამხოლოდ მშობლისგან, არამხოლოდ მასწავლებელისგან, არამედ ყველა იმ საზოგადოების წარმომადგენლისგან, რომელიც მას ხედავს და ეს უკავშირი არ უნდა იყოს რა თქმა უნდა დამრიგებლური ტონით გაცემული, ეს უნდა იყოს ალბათ უფრო დიპლომატიური, ალბათ უფრო საინტერესოდ მიწოდებული მათთვის და მიწოდებასაც აქვს რა თქმა უნდა დიდი მნიშვნელობა. სხვა ქვეყნებს აქვს ამის გამოცდილება, საქართველოში ნაკლებად, თუმცა არსებობს ევროპული გამოცდილება, მათ შორის ამერიკული გამოცდილება, იმ გაგებით, რომ ახალგაზრდები, რომლებიც ამ რისკის შემცველი აგრესიის მატარებლები იყვნენ და შემცველი იყვნენ მსგავს სიტუაციებში, შეიქმნა პროგრამები, რომლებშიც ეს ახალგაზრდები იღებდნენ მონაწილეობას და გადანაწილდნენ ზოგიერთი სპორტით დაკავდა, ზოგიერთი იმ ინტერესების შესაბამისად, რაც რა თქმა უნდა მათ ჰქონდა და ეს ძალიან საინტერესო შედეგებს დებდა თავის დროზე და ალბათ დევს, რადგან ახლაც სარწმუნოა აქტიურია ეს თემა. არ მხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოში, თუმცა საქართველოს ალბათ ამ შეცდომებზე მოუწევს სწავლა და ეს საინტერესო სამსჯელო თემა არის, ზოგადად, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ აღნიშნავ, აქ არ არის აუცილებელი და არც არის სწორი საზოგადოება დაეღოდოს მთავრობას ან პირიქით. აქ აუცილებელია თანამშრომლობა, როდესაც საზოგადოება და ხელისუფლება ერთდროულად ალბათ მოაგვარებს პრობლემას, რომელსაც გვია დღეს გულინგი. ძალიან დიდი მადლობა. საკმაოდ საინტერესო საუბარი გამოგვივიდა, ალბათ ჩვენი გადაცემა ფაქტობრივად დასასრულს მიუახლოვდა და მე ძალიან დიდი სურვილი გამიჩნდა კიდევ ერთხელ მიუხედავად იმისა, რომ ხშირად ვსაუბრობთ ამ თემაზე, კიდევ ერთხელ და არაერთხელ შევიკრიბოთ, ვიმსჯელოთ და უკვე ტელემაყურებლები ჩაგვერთონ და მათ თავიანთი მოსაზრებები გამოთქვან, რეკომენდაციები გასცენ, რომელსაც ალბათ მოусმენს მავანი და აუცილებლად იღებს ყურად და მინდა ფრაზით დავამთავრო, რომ დრო ალბათ ვისწავლოთ ნამდვილად სხვის შეცდომებზე და უნდა გავითვალისწინოთ, რომ უნდა მოვიქცეთ ისე და უნდა გავაკეთოთ ისე, როგორც ჩვენ თავს უნდა, ჩვენ თავს რომ არ ვავნებთ, ისე უნდა მოვიქცეთ სხვასაც. მე მგონი ამაზე დაფიქრება მაინც გვიწევს და გვჭირდება. უღრმესი მადლობა, შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებლებს, რომ გადაცემის სტუმრები გახდათ შაკო ჯინჯარაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო ინიციატივა მხარდაჭერის ცენტრის ხელმძღვანელი, ირაკლი თევზაძე, სამეცნიერო ინტელექტუალური კლუბის თაობათა დიალოგი გამგეობის წევრი და ციცი ჯინჯიხაძე, ჩემი კოლეგა, მეგობარი, გახლავთ ჟურნალისტი, საჯარო ბიბლიოთეკის PR მენეჯერი და მოქალაქე, რაც მთავარია, როგორც მან გადაცემის დასაწყისში აღნიშნა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ძვირფასო ტელემაყურებლებო, იმისათვის რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.